გამარჯობა მეგობრებო, ჩემი სახელია რატი. ხო, ეს არის Assassin's Creed 4. თუ არ გამოიცანით, არ ვიცი რატომ არა, მაგრამ ხო, Assassin's Creed 4-ია და ეს არის ჩემი პირველი ვიდეო Xbox-ზე. ეხლა კამერით ვიღებ და ძალიან დიდი ბოდიში თუ ცუდი ხარისხია. წესით უნდა იყოს. ხო, Xbox 360 მაქვს სხვათა შორის. აი კონტროლერი ეგერ არის. და სპეციალურად ჩუქები ჩავაქრე. ხო, მე ძალიან დამთავრებული მაქვს თავიდან ბოლომდე ეს თამაში და სანამ მოგიყევებათ რა მაქვს გაკეთებული. ესე იგი, რატის აქ ყველაზე მაგარი ოქროს არმორი. არმორი, ანუ აბჯარი, ხო. ყველაზე მაგარი ხმები აქვს ესპანური თუ ბრიტანული Spanish cutlasses. ხო, ესპანური, ანუ ესპანური ხმლები აქვს და ვიღაცებს კლავს. მეკობრეებს. ამან ცოტა დიდი დახასიათება რა, რომ აი რა მაქვს რა, როგორ არის. კიდე ცული აქვს, კიდე ორთვლიანი თოფები აქვთ და კიდე ორთვლიანი არა, ნუ ორლულიანი ჯერ ეგერთი, მაგრამ არა მაქვს ორლულიანი. ხო, მაგრამ მაინც კაი თამაშია, ძალიან მომწონს. და მათრახია. ხო და თავიდან ბოლომდე გაძლიერებული მყავს გემი. აი განახებთ თუ გინდათ როგორ კლავ ადამიანებს. აა! ეს ხო იქ. მოდი აქ. ძმა ვებრძოლე. რას აკეთებ? მოდი აი რა. ჰა! ჰა ჰა ჰა! მოვკალი ჰა ჰა ჰა. არ გაიქეთ სანამ გაგიჭერენ. შევეცდები, მაგრამ არ მინდა გაქცევა. შიშალა არა. ცოტაში მოკლავ რა. არა. ხო. არა. ხო, ცოტა. არა. ცოტა, ცოტა მოკლავ. კაი, მიდი მოკალი. კარგი, ახლა ნახე ამას ახლა მოდი. ახლა სანდრო კლავს. ორ კაცს მოკლავ, ერთი კაცი რატომ მოკლავ? კაი, წავა და მოიცა, აი ადამიანები არიან აქა. თუ ჩემ ხელს ხედავთ ვაფშე. ადამიანები იყვნენ მithო. პირატები. მოდი, ჩვენ მომოდი. პირატები გადაარჩინე რა, ეს აქ. აგე პირატები, აი რუკაზე. აი, ხო, კაი, წავა. პირატები მჭირდება მე. ნუ, თითქმის ნახევარმდე მაქვს დაცი. წასმულ, ტვინწასმული პირატი. მოდი, მოდი. მე ამათი ტაქტიკა ვიცი. ას უნდა გააწვეთ და გადმოაკლავ ვინმე ძლიერი თუ არის. აი მაგალითად ეს ტიპი. ხო, აი ამას ადვილად იგებ კაცო. აი გიბლოკავთ, აი მოატრიალეთ 10 და დააგდეთ რასაც გინდა. Pull me from the deep end. Pull me here. ჯახტენბერე. 100 ორი კაცი აიყვანე. კარგი. ეხლა მოდი გემისკენ წავალ. ხო, ეს ისა რა თქმა უნდა ჩვენ შეყვარებულ ლამაზ ჰავანაში ვართ. ჩვენ მშობლიურ ჰავანაში. კარგი, მოიცა. ოი, ეს არ დავიცნი რა, რა კაია. კაკრას ვიდეოსთვის ეს warehouse-ია, აქ შეხვალ და გამოვიტან კარგოს. კარგო რა, ანუ აი გემებისგან მოიღებ რა, ააფეთქებ გემს და აიღებ მაგ კარგოს. ო, კარგი. ვირბინოთ. ჰატალატატატა რაღაცა. ვაიმე მოკალი რა მოხდა? რა მოკალი ბიჭო, არ შეიძლება ფულის და რაღაცების გამოცემა. მაგას მოპარე ისა. მოპარო. მოპარო თუ რა მოკალა. მიყურებ სად ის ტიპი. სიფათი მოკალა. მოიცა მე ვიცი რა უნდა ვქნა. ქალები აიყვანე და არა, არა, ჩემი დარტები სად არის? დარტები მაგარი. Sleeping Dart თუ Berserk? რომელი? Sleeping Dart ჯობია. Berserk დარტი რეებია. აი ისა გააგიჟებს და თავისიანას მოკლავს. მოკლე. Berserk დარტი იყოს. Berserk დარტი ქენი. ვაფშე ეხა უყურე რას ვიზავ? ხო, ეგ არის. აჰა, შვილო შენა და შენ შენები მოკალი. კარგი დარტი. ტიპმა გაუბერა. წავიდა და დახოცე მიდი შენ. აჰა, მოკლა, მოკლეს. ამან იქით გამოიწვია რა აღარ-მაღალი. ესენი ერთმანეთს დაიწყებენ ჯგუფს. აა. ბერზერკი არ მუშავა ვაიმე. ტახტი. სნაიპერი ხედავს. აა! რა შვები? რა უყო? დაგინახე ზონი. სკაპ ერთი. არ მაინტერესებს. ე ბიჭო, human shield done. 9. აი, ნაინ. დან. დააგდე. მე ესეთი ადვილი თუ იქნებოდა არ. აი დედა. 110. აუ დამეხა ეგ მაგარა გიტარა მეგონი. აუ ვაფშე დავაი ეხა. მოდი აქ. აუ ბერზერკ დარტები მაქვს აღებული არა. იარაღები სად არის? და ბერზერკი ეს რა. ეგ საერთოდ არ იყო შერჯობა. Un blanco claro. ობა შედ. კარგი, ეხლა რაღაცას მოკლავ, დავასხამებ, მოკალავ რაღაცას უზავ. დავს. მოკლე ახლა. ის ვერ ხვდება მგონი. ახლა. ალაჰ აკბარ! არა, ბიჭო, 110. 110 გადმოიწვიე. არ მჭირდება. კარო. აი! ყველა რა გაგართვა ხო ფენ 110 ამ. აჰა, რა თმინდა 110 წუთი. გამოჭერილად. რა? ვაიმე მე. თოფი სად? ჩად ჩად ჩად. თოფი სად გაიჭედა შეხედე? ხო, თოფი. გააყვანე და გადააგდე წყალში, რომ იმას შეხედე. ის რა ხდება აქეთ? წყალში გადააგდე. ნახვამდი. წყალში გადააგდე. არ მინდა წყალში. მერე მიხვდებიან ყველანი და. აი ახლა ჩემი ტიპები მოვლენ აქა. რა შენი ტიპები იმას გამოართვ? ქარგო არ იცი რა როგორ ხდება. გასაღები გამოართვ იმას. გასაღები გაკეთებულია. აუ არა მაგ. ხო გითხარი. აი აი გასაღები. ბიჭო შე კი ცოცხალი ხარ. დაი მაიმუნი. მოაჩე. არა. კაი, მანდი მე რამდენი მქონდა? მე 100-ზე არა ვარ, კარგი, სამის. მე ვთამაშობ Call of Duty. სამის არა, ოთხია ეს. კარგი, continue, აი 25 გუნდი რაღაცები. აი ესენი არიან ჩემები. რა ქნეს? ეხლა უნდა შევიდნენ და აი მოიპაროთ ეს რაღაცეები. გადი გადი. ყველაფერი. კარგი. მოდი ახლა გემით წავალ და ესა რამე ცხოველს მოვკლავ. ცხოველი მოკალი, ისე ერემი არ მოკლა საცოდავი. ცხოველი კი მზვიგენი და რაღაცა წყალში რა უნდა მოკლა სხვა. ზვიგენი და ვეშაპი ღირსები არიან, მაგრამ ვეშაპი არ წყალში სხვა რა უნდა მოკლა აბა? ზღვიგენია. ზღვიგენი ხო? ზვიგენი. აუ სანდო შენ ჭკუას ვერ ნაცვალე რა. ზვიგენია ღირსი. ზღვიგენი. ზვიგენი. კაი, კაი, გაჩ. ზვიგენი. ზღვიგენი. აა, გაჩ. აა, შიხ-ფაჩი. აი ისა, ხო, კიდე ისა ერთი ლეგენდარული გემი აქ არის. მგონი ორი ლეგენდარული გემი დავამარცხე, ხო, აი აქ არ არის და აი აქეთ აქ დავამარცხე, აი აქ არ არის. და ორი ლეგენდ კაი გაჩუმე. ორი ლეგენდარული გემი დამრჩა აქეთ და იქეთ. ეგერე. კარგი. ვაჩი. ეხლა ვაფშე არის რამე მოიცა? აუ ფეხებზე მაგრამ მცივა. დებილი ხარ, აშვილო დამანებე თავი. Legend set marker center. სინათლე. აუ ვაფშე. წავიდა გემისკენ რა. რა ის იმ ტიპმა ჯერ არ იცის მე ლამაზი გემები. ხო, დავიღალე. სანდრო, ვიდრე შენ გემისკენ წადი რა, მე რა მოვიტანო. კარგი, წავალ გემისკენ. მივეშურები გემისკენ, მანამდე მოვკლავ ვიღაცებს. ან და chest გავხსნი, სკიურს გავხსნი. ისა ხო, კიდე 59000 რაღაცა ფული მაქვს. ეგრე 228. აი. მაიტა დავჯექი უკვე. პარკურის დროა. ეს პარკური არ არის სიკვდილი, მოდი დავიქირავოთ. რა არ გაბედო. ასე აი ჰა, აი გემისკენ. ბიჭო მალე რა წავ. კიდე მოკლედ მო. აუ სანდრო თხოვაში. კაი, წავედი, წავედი, წავედი. დაანებე თავი. გავმარა და გაარტყა. აი. ვაიმე წყალი რა. ისა ხო, კიდე რაღაცა მინდოდა მეთქვა. ამ ისა Xbox-ზე FIFA 16-იც მაქვს, ამიტომ ისა თუ გინდათ რომ გადავიღო ეს FIFA 16 მოდი აქ. ხო არ გაჩუმდი რა. 20 ისა რა 38 კაცო. თუ გინდათ FIFA 16 გადავიღო, ისა ხუთი ლაიქი უნდა ავაგროვოთ. აი, ადვილად დავიწყებ რა, ხუთი ლაიქი. აუ თუ შეძლებთ მაგას გადავიღებ FIFA 16. თუ არა და ღირსი არა ხართ. ახუხდი ღემზე. რატი? ვიღაც ეხლა მიყურებდა და აი ეს არის ჩემი უძლიერესი გემი, მარჯვნივ ვიღაც შეურაცხყოფას მაყენებდა წეღან. მე რატო არ დასხლიან? და თოფი დაუმიზნე და შეეშინდა და გაიქცა. აუ რა Assassin's Creed სამში იცი რა მეზიზღება? რა გეზიზღება? ბავშვები მორბიან და დაქცევიან. ხო. ესე შენ აი სანდრო მიდი რა კომენტატორობა მაინც გამიწია. ესე იგი ედვარდ კენვეი მირბის. მე სანდრო შენ Yo mate! წავიდა. ვაიმე წავიდა. კაი, გაჩუნდი რა, შენი კომენტატორობა არაფერი არ გაჩუნდი ხო? ზელთუსი. ვაიმე არაფერი არ ჩანს. აა! ახლა კენ რო მირბის სადღაც ტყეში. უსასრულობაში. ტყეში შენი შვილი ტყეში დაფის. სამოთხეში მირბი. ჰალელუია, ჰალელუია. ზე ჩანს, ახლა მალე მივა სამოთხეში უკვე. მაგრამ აღარ ახლა წამოვიდა ნელ-ნელა. დამოღია! ახლა იგი გემზე. კარგი, ახლა გემზე ვარ. ახლა Let's move, mates. მოიცა, მუსიკა ჩავართოთ? ჩართე. აბა. რა გაიმღერეთ რა. სპეკერ ნო ჰიტო რაღაც. რა რაღაც დებილები არიან კაცო ეს. დავალებოთ რა მოდით აი. ეს არის არ ვიცი, რა არის? განვეშავ. აი ეს არის ზვიგენი რა თავდამალ Great Great White Shark დიდებული თეთრი დიდებული გაჩუნ აქ დავაფასტრაველებ. მირბის კენუეი სინათლეში, არ იცი სად მირბის. სინათლეში მირბის. ახლა მას უჭირავს რაღაცა. არაფერი არ უჭირავს. პროსტა ბევრი რამე აქვს ჩამოკიდებული. კარგი. ეს დოქია ერთადერთი რომელიც დავიმყარეთ. რა დოქი? დოქი. აი ეს სხვა გემები არიან, ინგლისელი გემები არიან, ესე რომ მათ შეიძლება დავამარცხო. იმღერეთ რა რამე ბიჭებო. მომღერო? იმღერეთ. ეს მენუღურია, ყველი ძალიან სუსტი მენუღურია. 60 ლეველიანი უნდა, ყველაზე ძლიერი არის 60 ლეველი. არიან. ანუ არ იტყუებ სერიოზულად, ძალიან ცუდები არიან. აუ ეს შიპინგ ის არის. აქ ძალიან ბევრ ფულს იღებ. 3000, რა წმინდა 3000 დებილობა. სადღაც აქეთ არის ხო ეს ზვიგენი? მიანგი, რავი რაღაც არის. მოიცა აქ ვიღაცაები არიან? არა, მან ოთხი თუ სამი მეტალი იყო. აი იმას ავიყვან ვიღაცა ადამიანი მე მგონი. ეს კი ავიყვან. კარგი და ეხლა უნდა ისა ზვიგენის ომზე თუ ზვიგენი უნდა დავიჭირო რა. ვაიმე მენ უვური გადამეღობა, ნეტარ არასდროს დავანგრევ, მაგრამ მეზარება. ა და ე ე და ვაი ვაი კიდევ გამორტყა ბიჭო. There he is. Let's hunt, lads. Let's hunt, lads. Let's hunt. ვაიმე რა დროს სიმღერა აქ ნიანგი უნდა მოვკლა. ზვიგენი. მოდი. ტიტველი კენუეი მირბის. რა სად მირბის ეგ ტატუ აქვს ტატუები ვაიმე ვა Great White რა მაგარია. ტატუები როგორ გაიკეთა? დიდებული თეთრი. ვაიმე დედა! მოგალით! კაი კიდე ერთი დავარჯე. Nice one! მოგალით! ოპა, კიდე ერთი დავა. ვაიმე ვაიმე ვაიმე. აუ ეხა ამოხტება, ამოხტუნდება. ნეგა! ვაიმე! Careful, lads. That's one nasty fish. რა one nasty fish. სად არის სანდრო რაღაც უნდა აი Forward! Forward! ო შენი სად ვისროლე? მიდი. Hold ოპა. fast! ხუთი გაარჭე. და სისხლი გაზდის. სისხლები დისი. იგი გაბრაზებულია, ახლა მოტრიალდება. ოპა. და ჩაყვება. It's weakening! ნუ შენი მილიმეტრით დავაცე. The beast is hurt! აი რა The rope's gone, sir! Stay sharp, lads. რა მოხდა? აი გაჩერდი. ვიცი რომ ახლა ავი არა? Larboard bow! უ შენი აქეთ როგორ ვაი, We haven't got the line! სად გადავხში? შენ შემოგესწარ. He's off! ბიჭო ბიჭო ბიჭო. ტატუები როგორ He's off! არის? ადრე როგორ აკეთებდნენ ნეტა ტატუებს? აზრი არა, რაც მინდა წარმოვიდგინე. ბიჭო როგორ ვაცილებ? არა, არა, დარჭე. არა. He's broken free, sir! ოპა, ოპა, ოპა. Hold fast! შენი რა საშიში He's a tough bugger! რა? ძლიერი წვეტლიაო. There he is! Starboard bow! ოპა, გავარჭე. მიდი ერთის უნდა გავარჭო. გაარჭე და მოკვდება ეგ. აია! ეგ This is Sparta! This is Sparta! Sparta! ვაიმე კიდევ მოდი ეგ. See anything yet? გაჩ, გაჩ. ყველაზე მაგარი ვარ. აქ თუ ამოხდება? Look out! Forward! სპარტა! Steady! მოვიგრე! სპარტა! სადაც რო დავიყვე. 100 ჯერ გავურჭეთ. 100 ჯერ გავურჭეთ და ერთხელ ვიპოვეთ. ერთხელ ვიპოვეთ და 100 ჯერ გავურჭეთ. ოპა. Well done, Captain. კარგი, ბოუნი ერთი, კარგი. აა, კარგი. აუ, ეს უნდა დავიპყრო ეს გემი. ეს არის ძალიან მაგარი გემი. ამას ფული დააქვს. ბარო! და აქეული ახლა უყურე. ა, პრა! ე, არ აფეთქებული. აა, არა, აი. ახლა უნდა გადავიდე გემზე და უნდა დავაბორდო. ბორტინგი უნდა გავუკეთო. აი, კაპიტანი რა ეს? უყურე ახლა. ალაჰ აკბარ! კაპიტანი მოუკანე. თან ერთი უაზროდ ეს რო არ ოპა. იქა ესა powder. ბორდი რატო არ გააკეთე? პა! ბორდი აი. ეხლა წავედი, უნდა გადავხტი. აა. ძალიან ადვილად დასაპყრობი გემია. ვიცი რა? ხელები ჩხუბობ, რა დროს ხელებია კაცო? დებილია ეს კენერი. ო აი მე ხარ. და ყოველი შემთხვევისთვის ავიდეთ მაინც ახლა რა, რომ ანდა არ მინდა ასვა. მოდი უბრალოდ მოვყევ ამას. არა, არა, კაცი დამეკარგა უკვე. ოპა, მიდი, მიდი, მალე მოვკალი. ერთი. მოვიგეთ. იე! კარგი. არასროლოდ რა. Repair the Jackdaw, lower one to the send to enemy. არა, send to enemy fleet-ისთვის არ არის, ნუ არც კარგი, ამიტომ repair the Jackdaw. Send to enemy's fleet რა არის? ანუ ჩემ გუნდში გამოაგზავნეს, მაგრამ ძალიან სუსტი გემია, რა თქმა უნდა, ისე მე ნუ ორი მიყავს მე. კარგი, ერთ ადგილას მინდა მივიდე და ისა, ხო, მოვრჩები. იმიტომ რომ უკვე 17 წუთ ნახევარია ვიღებ. აი ეგ არის შენი სახლი, Assassin's Creed 14 მეთქი, 4 7, სადაც 14 გამო. Assassin's Creed 14 შეიძლება არც გამოვიდეს. რატო არა? მე ძალიან მომწონს სხვათა შორის Assassin's თამაში. მე მომწონს ყველაზე მეტად Call of Duty-ს თამაში. ხო, კიდე Call of Duty-ც მაქვს, ამიტომაც ისა, ხო? Campaign ყველაზე მაგარია. კი, 10 ლაიკი რომ ისა, campaign-ი გამოვიდა. მაგრამ ძალიან უაზროა რა, იმდენჯერ მოვიგე campaign-ი რომ აღარ მინდა რა campaign-ის. არც მე. იქნა სულ special ops ვიშვები რა. კარგი, აი ეს არის ჩვენი კუნძული ესე. აი ისა. აი ეს არის ერთი ისა. ჩვენი კუნძულია რა ერთი. What do we need him today? რა გინდაო? მე რა ვიცი. Repair, sell, ისა, sell hunting goods. ფიქრობ რომ მეც დავიწყო რატისნაირი არხი. ხო. Great War, ო 550 ვიღებ. რა 550, მე 1000 ვიღებდი. მე 53000 მაქვს რა, სხვათა შორის თუ არ შეგირჩენია. My thanks for your trust. ეგ ძალიან ბევრია. აი იქ იარაღებს კიდევ შემიძლია. აი ეს რა ადგილია? აუ, აქ შემიძლია რაღაცა ავაშენო. აუცილებლად 53. აი რა პირატისთვის ნამეტანია ეგ ფული. A good capitaine. კარგი კაპიტანი ხარ, მოდი რა არ მიამიშე. The sailors are un peu dissatisfied that there are no women of comfort კარგია here. რა. I know just where to find them, but we need to build them a home. აა, სახლი უნდა გავუკეთოთ. 15000 რა ამბავია, მაგრამ ნუ ჩემი კუნძულისთვის ყველაფერს გავაკეთებ. ოპა, სახლი გავუკეთე რა. Merci, monsieur. მე მის რა შვებია? Thank you. კოცი, კოცი. ვა, ასასინები არიან ეს. არა, ეს ბიჭი ასასინი თორემ. რო არ არის. ჩვენ ხარ რატი კლასიკი ასასინი რა თქმა კლასიკოსი ასასინი კოცი. რატი მე რა გინდა FIFA-ზეც გადავიღოთ FIFA 16-ზე Exhibition. ხო და Exhibition ხო, მაგას გადავიღებ, აბა რა გინდა. ერთად. ოპა. წასტავ დავაი იმღერეთ. აუ ეს კათიშულია. კათიშული ზრდა. აჰა, ესა ესა ესა. ესა ვაიმე მიშველე პახმელიაზე. პახმელეთზე კი არ ხვალია. იმდენი ძალიან რომ გული წავიდა. Hello, friend. What can I get you? პახმელეთზე ხვალ Get იქნება. information. აუ, ინფორმაცია უნდა. მაიტა ინფორმაცია. აი მე ჰა რა მაგარია. დამისხი მე. უნდა გათხრობა შეგიძლია. კი, რა მაგარია. მართლა? აუ, რა მაგარია. აბა დავხრე. აი, cadaver. Souvenir. კარგი, მოდი ამას შემდეგი ეპიზოდის შემოვინახავ. მაინც არ ვნახოთ რა მთვრალი როგორ ახარ. მთვრალი ვაფშე ვიქნები. არ ხარ. ოი, ხა კი ხარ. აი, amigo? არა ვარ, არა, ეს არ არის. აი, drink უღრე. ო, Easter egg-ია თუ რაღაცა მაგარია აი. დალია. რა სიფათია? აი, აი, აი. როგორ მოდი კიდე დავლიო. კიდე დალიე. მაინც დავ ცოტა დამისხის. არა მაგარია. ამას რა სიფათი გვაქვს? კიდე მინდა ვაიმე გამითეთრ წვერები. იმას რა სიფათი აქვს შეხედე პროსტა. აი. ვაიმე ახლა ნამეტანი დავთვრე. აი ძალიან დავთვერი რა, პროსტა მოდი ამ ვიდეოს აქ დავასრულოთ, იმიტომ ამ მეტანი თვრავი ვარ. თუ მოგეწონათ ვიდეო დაალაიქეთ, დაასუბსკრაიბეთ, იმენა ახი. და ნუ ნახვამდის რა, დიდი მადლობა ყურებისთვის.